Telekompania Rustavi 2-ის დაკვეთით კომპანია Edison Research-ის მიერ ჩატარებული exit poll-ის საბოლოო შედეგები ცნობილია მათი მონაცემებით გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდენტობის კანდიდატს გრიგოლ ვაშაძესა და ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილ პრეზიდენტობის კანდიდატს სალომე ზურაბიშვილს 42% აქვთ. დავით ბაქრაძეს 10, შალვან ათელაშვილს 3, დავით უსუფაშვილს 2, ზურაბ ჯაფარიძეს 2%. ქართული ოცნების დაკვეთით ჩატარებული exit poll-ის შედეგების მიხედვით კი მათ მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი არჩევნების პირველსავე ტურში იმარჯვებს. Exit poll-ი კვლევითმა ორგანიზაცია ფსიქოპროექტმა ჩაატარა. Exit poll-ის მიხედვით შედეგები ასეთია: სალომე ზურაბიშვილი 42.3%, გრიგოლ ვაშაძე 28.1%, დავით ბაქრაძე 9.2%, ზურაბ ჯაფარიძე 3.3%, შალვან ათელაშვილი 3.1%. რაც შეეხება ევროპული საქართველოს დაკვეთით ჩატარებულ Exit poll-ის შედეგებს, რომელიც BCG Research-მა ჩაატარა, საპრეზიდენტო არჩევნებში პირველ ადგილზე გავიდა გრიგოლ ვაშაძე, მეორეზე სალომე ზურაბიშვილი, მესამეზე კი დავით ბაქრაძე. შესაბამისი მონაცემები პარტიაში წარმოადგენს უფრო კონკრეტულად exit poll-ის შედეგებით. გრიგოლ ვაშაძეს მხარი ამორჩეულთა 37%, სალომე ზურაბიშვილს 34%, დავით ბაქრაძეს კი 10% დაუჭირა.